სახელია თამარ ბერიანიძე, ჩემი სახელი და გვარია თამარ ბერიანიძე. ვცხოვრობ წერეთლის დევნილთა დასახლებაში უკვე 11 წელია. ვარ ახალგორის რეგიონიდან. პროფესიით ვარ კერამიკოსი და ჩემი ბიზნეს იდეაც, ასე ვთქვათ, კერამიკასთან ასოცირდება. ჩემი იდეა იყო ასეთი, გამეკეთებინა მობილური სახელოსნო, რომელიც ივლიდა ყველგან, ყველა მსურველს მოივლიდა და ასე ვთქვათ, თიხის მასტერკლასებს ჩაატარებდა სკოლებში, ბაგა-ბაღებში და დაინტერესებულ ჯგუფებთან. იმიტომ რომ თიხას აქვს განსაკუთრებული თვისება, გაათავისუფლოს ადამიანი რაღაცა უარყოფითი ენერგიისგან და მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს დასახლებაშიც მსგავსი აქტივობა. შეფასებები უკუკავშირდი ყველაზე დიდი ჯილდოა ჩემ საქმეში, იმიტომ რომ როდესაც მონაწილე იძახის, რომ ძალიან მაგარია, ეს ძალიან დიდ მოტივაციას მაცემს. ხო, როდესაც ვფიქრობ, მაგალითად 5 წელიწადში როგორ შეიძლება ეს საქმე განვითარდეს, ვხვდები, რომ აუცილებელია ადგილი, სადაც კი გასაგებია, რომ ეს იქნება მობილური სახელოსნო, განსაკუთრებული მისიით, მაგრამ აუცილებელია ასევე ადგილი, სადაც შესაძლებელია თვითონ მოვიდეს ადამიანი და რასაც გააკეთებს, ანუ ადგილზევე გამოვწვა და ადგილზევე მივცე. ეს იქნება მგონია სრულყოფილი ბიზნესი ჩემი ჩანაფიქრის.